ღმერთი მოკვდა, თქვა ნიცშემ, ჩვენ მოვკალით იგი. თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ ყველაფერი დასაშვებია, თქვა დოსტოევსკიმ. იმ მომენტიდან, როდესაც მე-19 საუკუნის ბოლოს კაცობრიობა ამ რეალობას შეეჯახა, ყველა პოლიტიკური იდეოლოგია ამ ფუნდამენტური პრობლემის გადალახვას ცდილობს. ღმერთის სიკვდილში იგულისხმება, რომ ადამიანთა გულებსა და გონებაში მისი ადგილი აღარ დარჩა. მათთვის იგი რეალური აღარ არის. მთელი ჩვენი ცივილიზაციის ღირებულებები, წარმოდგენები და ქცევის მოდელი, რომლის მიხედვითაც ადამიანს უნდა ეცხოვრა, შეირყა. ფაშიზმს ამ გამოწვევაზე მარტივი პასუხი ჰქონდა. ღმერთი მოკვდა და ერთადერთი, რაც ადამიანებს დარჩა, ეს არის სწრაფვა ძალაუფლებისკენ. ხო და ჩვენ ვიქნებით ამ ზოოპარკში ყველაზე ძლიერი და წარმატებული მტაცებლები. კომუნიზმმა სხვა გზა აირჩია. მას ჯეროდა, რომ შესაძლებელი იყო ძლიერი მორალური და კეთილი სოციუმის შექმნა ღმერთის იდეის გარეშე. ის, რომ ფაშიზმი შავჭირად გადაიქცა კაცობრიობისთვის, ყველამ კარგად ვიცით და არც კომუნიზმის კრახი იყო განპირობებული მხოლოდ ეკონომიკური ფაქტორებით, როგორც ბევრს გონია. როდესაც იმპერია ინგრეოდა უბრალო დამლაგებლიდან დაწყებული ცეკას პირველი მდივნით დამთავრებული აღარავის ჯეროდა კომუნიზმის მშენებლობის. რატომ? ადამიანმა ყველა ცოცხალი არსებისგან განსხვავებით იცის, რომ მოკვდება და ეს ცოდნა ძალიან, ძალიან ბევრ ამას ცვლის. თუ კი მე მხოლოდ ბიოლოგიური არსება ვარ და შეზღუდული დროის მერე არსებობას შევწყვეტ, ხოლო მორალი, სიყვარული და თანაგზნობა მხოლოდ ევოლუციის მიერ შექმნილი მექანიზმებია, რომლითაც ადამიანების როგორც სახეობის თვითგადარჩენას უზრუნველყოფს, მაშინ გაუგებარია რატომ უნდა შევიზღუდო რამით თავი, ან რატომ უნდა დავიტანჯო რაღაც თეორიების, იდეებისა და უტოპიის გამო. თანამედროვე ლიბერალიზმს საინტერესო გზა აქვს არჩეული ფუნდამენტური პრობლემის გადასაჭრელად. კარლ პოპერი თავის ნაშრომში ღია საზოგადოება და მისი მტრები, სხვათა შორის ზუსტად ამ ნაშრომის გამოქვეა ჯორჯ სოროსის ფონდს ღია საზოგადოება, კარგად აღწერს მის მოდელს. არსებობს მხოლოდ ცალკეული ინდივიდები, რომლებიც საკუთარი უაზრო არსებობისთვის რაიმე შინაარსის შეძენას ცდილობენ და მათ შორის კონკურენცია ფატალური რომ არ გახდეს, ამისთვის ასაჭირო სახელმწიფოს ინსტიტუტები. ნებისმიერი მოძღვრება და იდეოლოგია ან ინსტიტუტი, რომელსაც აქვს მოდელი, რომლისკენაც კაცობრიობა უნდა იაროს, ავტომატურად ხდება საზოგადოების მტერი. იგი მტერია იმიტომ, რომ ლიბერალიზმისთვის აპრიორი ცნობილია, რომ რეალურად არაფერს აქვს აზრი. და როდესაც შენ ცდილობ შენი ფასეულობები თუნდაც თავზე მოახვიო სხვას, ეს გაუმართლებელი ძალადობა გამოდის, რადგან შენი ცხოვრების აზრი ისეთივე ყალბია, როგორც მისი, და სრულად არ აქვს მნიშვნელობა ეს ცხოვრების აზრი ახალი რაიხის მშენებლობა და არიული რასის ბატონობა, თუ ქრისტიანული მოძღვრება ჯვარცმული ღმერთის შესახებ. ლიბერალებისთვის ერთნაირი მტერია ტოტალიტარული კომუნისტური იდეოლოგია და ტრადიციული ოჯახი, რომლის შიგნითაც ბავშ რაღაცა კონკრეტული მოდელის მიხედვით ზდიან. დანაშაული თავად იდეალის ქონა, რადგან მათთვის იდეალი, ანუ ღმერთი მოკვდა. ასე რომ, როდესაც უმზერთ ამ მოძღვრების ადეპტების აზრებს ეკლესიაზე, რწმენაზე, ოჯახზე, ტრადიციებზე, მამაკაცზე, ქალზე, ფუნდამენტურ ღირებულებებზე, სექსუალურ ორიენტაციაზე, ბავშვების აღზრდაზე, გახსოვდეთ, ეს ყველაფერი მხოლოდ სიმპტომებია და მათი მთავარი პრობლემა იმაშია, რომ ჩვენში ჯერ კიდევ არსებობს საერთო იდეალი, ჩვენში ჯერ კიდევ არ მოკვდა ღმერთი.